გამარჯობა, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში ყოველ ხუთშაბათ სოციალური მედია პროექტის ჰეშთეგის დროა. ჩვენ კი მისი წამყვანები ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე ვართ. მოგესალმებით. დღეს ორი ძირითადი ჰეშთეგი გვექნება: ვისი სახე აქვს პოლიტიკას საქართველოში და რას გულისხმობს ალტერნატიული ბაღის მოდელი. ინტერვიუების ფარგლებში სწორედ ამ მნიშვნელოვან თემებს მიმოვიხილავთ. შეგახსენებთ, რომ გადაცემა პირდაპირ ეთერშია Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ თქვენი კომენტარები და შეფასებები. ახლა კი დავიწყოთ პირველი თემით. დავიწყოთ ივანე პირველი თემით. ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკურ კრიზისს სხვადასხვა განზომილება აქვს. ერთ-ერთი მათ შორის გენდერული საკითხია. ყოველდღურად სულ უფრო მეტი უფლება დამცველი ამახვილებს ყურადღებას პოლიტიკაში ქალთა წარმომადგენლობის უკიდურეს სიმწირეზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ხშირად მამაკაცების მიერ წარმართული პოლიტიკური პროცესი ორიენტირებულია არა რეალური საკითხების გადაჭრაზე, არამედ იმაზე, რომ ისინი საკუთარი ოპონენტი მამაკაცების თვალში არ წარმოჩნდნენ დათმობაზე წამსვლელ პერსონებად. ეს მათთვის სისუსტესთანაა გაიგივებული. კაცები, ქალები და გენდერული ურთიერთობები საქართველოში, საზოგადოების საქმე და დამოკიდებულება. ამ კვლევის მიხედვით საქართველოს მოქალაქეების 60% მიიჩნევს, რომ ქალების მეტი ჩართულობა პოლიტიკაში ქვეყნისთვის სასიკეთოა. კვლევა 2020 წლის თარიღდება და ის გაეროს ეგიდით მომზადდა. ეს დოკუმენტი გვიჩვენებს, რომ გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებულ საკითხებს ქალებიც და კაცებიც მეტი თანაგზდომით ეკიდებიან, ვიდრე მაგალითად 7 წლის წინ, მაგრამ გავრცელებული მითებისა და სოციალური ბარიერების გამო ქალები ჯერჯერობით მაინც ვერ ახერხებენ პოლიტიკაში თანასწორად მონაწილეობას. მსგავსი დამოკიდებულებები კავშირშია ჩვენს რეალობაში გავრცელებულ სოციალურ და კულტურულ რწმენაწარმოდგენებთან, რომლის მიხედვითაც ქალისთვის უფრო ბუნებრივ სფეროდ საშინაო საქმეები, ხოლო კაცებისთვის საჯარო საზოგადოებრივი საქმე აღიქმება. იდა ბახტურიძესთან, აქტივისტთან, ქალთა უფლებადამცველთან მოამზადეთ ჩვენი პირველი ინტერვიუ, რომლის ფარგლებშიც ბევრ საინტერესო და საგულისხმო საკითხზე ვისაუბრებთ. გთავაზობთ ამ ინტერვიუს, რის შემდეგაც ახალი თემით დაგებრუნდებით. მოგესალმებით. ქალების მონაწილეობა პოლიტიკაში წლების განმავლობაში იყო და არის დამოკიდებული სხვადასხვა სახის ბარიერთან, სირთულესთან თუ ცრუ წარმოდგენებთან საზოგადოების მხრიდან. ქვეყანაში შექმნილმა პოლიტიკურმა კრიზისმა უფრო ცხადყო, თუ როგორი შერჩევითია დამოკიდებულება ქალი პოლიტიკოსებისა და კაცი პოლიტიკოსების მიმართ. თუ რა ფაქტორები განაპირობებს მოცემულ რეალობას, ჩვენ ვისაუბრებთ იდა ბახტურიძესთან ერთად. იდა პლატფორმა ქალების საქართველოდან ერთ-ერთი ავტორი და ქალთა უფლებადამცველია. მოგესალმებით, იდა. მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. საინტერესოა თქვენი ხედვა, თქვენი შეფასება, რამდენად კონსტრუქციულია ოპოზიციის თუ მართველი პარტიის მხრიდან გადადგმული ნაბიჯები და რამდენად იკვეთება, დაინტერესება კონკრეტულად ხალხის საჭიროებების მიმართ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნუ რაც შეეხება ზოგად პოლიტიკურ ვითარებას, ბოლო თვეებია ჩვენ ვცხოვრობ პრაქტიკულად პოლიტიკურ კრიზისში, რაც სრულად მიღმატოვებდა ყველა მიმდინარე სხვა საკითხს, რაც რეალური პოლიტიკის ნაწილი არის. გულისხმობ იმ სოციალურ თუ ეკონომიკურ საკითხებს, რაც ყოველდღიური გამოწვევის სახით უდგას საქართველოს მოსახლეობას. და სწორედ ამიტომ იყო ჩემთვის განსაკუთრებულად საგანგაშო ეს გაწელილი პოლიტიკური კრიზისი და მხოლოდ საუბარი იმაზე, ვინსაც უნდა შევიდეს თუ როგორ უნდა შევიდეს, რომ პრაქტიკულად პოლიტიკურ დღის წესრიგი მხოლოდ ამით იყო დაკავებული. განსაკუთრებულად დაიჩანდა ამ თვეების განმავლობაში, რომ ნამოხვანის საკითხი ვერ იქცა ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ საკითხად. მე ვიყავი მომხრე, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხერხებული იყო კომპრომისი. და ეს კომპრომისი ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ ორივე მხარეს გარკვეული რამეები უნდა დაეთმო. და ნუ ჯერჯერობით ეს კომპრომისი ბოლომდე არ არსებობს, მაგრამ მაინც მე მიხარია, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა ამ კუთხით. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი კვლევისა თუ დისკუსიის მომსწრენი ვართ, რაც უშუალოდ ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობას და გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე უფრო მეტი ქალის ხილვას უკავშირდებოდა. თქვენი შეფასებით, რა განაპირობებს ამგვარ რეალობას, რომ ქალებს ჯერ კიდევ ძალიან დიდი ძალისხმევა და ბრძოლა უწევთ იმისთვის, რომ პოლიტიკაში მოხვდნენ და დაიმკვიდრონ ადგილი? აი, ბოლო დროს, ბოლო დღეების
ამბავს თუ გავიხსენებთ გულისხმობს სალომე სამადაშვილის მიმართ გამოხატულ რეაქციას მათივე პარტიის ამომრჩევლების მხრიდან, ეს ნათელი მაგალითია რეალურად რა დამოკიდებულებები და როგორი ძლიერია მათ შორის მიზოგინია და ქალთმოძულებრივი დამოკიდებულებები ამ საზოგადოებაში. ეს არ იყო კრიტიკა პოლიტიკოსის მიმართ, რომელმაც განსხვავებული პოზიცია დაიკავა და შეიძლება გააკრიტიკო. ეს იყო გენდერული ნიშნით მობილიზებული აგრესია კონკრეტული ქალის მიმართ. იმისთვის, რომ ამ ტიპის ბარიერები რეალურად არ არსებობდეს, საჭირო ხდება ფიქრი გარკვეული მექანიზმების შემოტანაზე გულისხმობ გენდერულ კვოტებს, რომელსაც უდიდესი წინააღმდეგობა შეხვდა ამ საზოგადოებაში. როდესაც ვისწრებთ გენდერულ კვოტებზე საუბარს, იმდენად არასერიოზული იყო ამ საკითხის აღქმა საზოგადოებაში, რომ სულ იყო ქილიკის და სიცილის საგანი. პარტიული აქტივი და პარტიის წევრი ქალები საქართველოში დაახლოებით 40% არიან და მე როდესაც ვუყურებთ ვინ ხვდება სიაში, ვინ არის რეალური გადაწყვეტილების მიმღები პარტიაში, იქ ვერ ვხედავთ ქალებს. იდა, რა სახის პრობლემები და გამოცდილებები იკვეთება ამ შემთხვევაში? რა სახის პრობლემებზე, ბარიერებზე საუბრობენ ქალები? ქალების მონაწილეობაზე როცა იწყება საუბარი, სულ იწყება საუბარი კომპეტენციაზე, რომ თითქოს არ აქვთ სათანადო კომპეტენცია ქალებს საქართველოში, მაგრამ თუ კი ასევე სტატისტიკა შევხედავთ, ხომ უფრო მეტი ქალი იღებს გარკვეულ საფეხურზე, მით უმეტეს თუ კი ამას სადოქტორო საფეხურზე შევხედავთ, მაგრამ სამაგისტრო საფეხურზეც უფრო მეტი ქალი იღებს თითქმის ყოველწლიურად განათლებას, უმაღლეს განათლებას, ვიდრე კაცი. ან თანაბარია ხოლმე ეს სტატისტიკა, ანუ ის, რომ განათლება აკლიათ ქალებს გარკვეულ სფეროებში, ეს ასე არ არის თუ კი სტატისტიკას შევხედავთ, მაგრამ თუ კი ჩვენ პოლიტიკურ კომპეტენციაზე ვისაუბრებთ, ამისი ნაკლებობა ზოგადად ქვეყანაში არსებობს, ხო? რა არის ინსტრუმენტი პოლიტიკაში მოსვლის, ხო? მთავარი, ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი არის პარტია და პარტიული სია. პარტიის რამდენიმე ლიდერი კაცი ცენტრში, თბილისში ჯდება, არ ჩება რესტორანში მაგიდასთან და იწყებს სის ჩამოწერას იმის მიხედვით, ვინ სჭირდება მას პარლამენტი იქნება ეს თუ ადგილობრივი არჩევნების შემთხვევაში. როგორ უნდა მოხვდეს ქალი პოლიტიკაში? აღმოჩნდება, რომ ის სიაში ვერ ხვდება, ბიულეტინში ვერ ხვდება, საარჩევნო ბიულეტინს გულისხმობ და ამომრჩეველს არ აქვს არანაირი ბერკეტი გადაწყვეტილება მიიღოს ქალები მოიყვანოს პოლიტიკაში. ანუ მთავარი ბერკეტი არის პარტიაზე და ამიტომ იყო ჩვენი ეს გადაწყვეტილება, რომ როგორ მოვუაროთ ამ პრობლემას, რომ სავალდებულო გენდერული კვოტები შესაძლოა ყოფილიყო ერთ-ერთი გამოსავალი და არა, ჩვენ არ გვაქვს ამის ილუზია, რომ ეს ყველა პრობლემას მოაგვარებს, მაგრამ აი როდესაც ამ პრობლემას ასე ჩაურმავდით და მთავარი პრობლემა ჩვენ დავინახეთ პარტიებში, იქ მივხვდით, რომ იქ რაღაცა ტიპის რეგულირება შესაძლოა გამხდარიყო ამის დამზღვევი ან მინიმუმამდე დამყვანი. წლების განმავლობაში იყო პარტიებისთვის ფინანსური წახალისების ხერხი, რითაც შეიძლებოდა ქალების პოლიტიკური მონაწილეობა გაზრდილიყო. რამდენად საკმარისია ეს დროებითი სპეციალური მექანიზმი ქალების გასააქტიურებლად, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში და რა არის საჭირო იმისთვის, რომ უფრო მეტი ქალი ვიხილოთ პოლიტიკურ კლასში, პოლიტიკაში? ყოველ ათეულში 20% ცენტი თუ იქნებოდა განსხვავებული სქესი, მაშინ აძლევდა სახელმწიფო დანამატს ბიუჯეტიდან და აი სწორედ აქ ასეთ ხრიკს იყენებდნენ პარტიები, რომ ათეულის ბოლოში სვამდნენ ქალებს მხოლოდ იმისთვის, რომ ფული აეღოთ. და რეალურად საქართველოში დღეს 15 პარტია იღებს გენდერულ დანამატს, იმიტომ რომ სიაში შეიყვანეს ქალები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ქალები არ ხვდებოდნენ იქ, რისთვისაც ამ პარტიებმა რეალურად დანამატი აიღეს. ის შიში, რომ კვოტები შეიძლება
პოლიტიკაში გააჩენს არაკომპეტენტურ ქალებს, სადაც არ მაქვს, იმიტომ რომ ეს პარტიაზე დამოკიდებული, თუ კი ზოგადად ასეთი მიდგომა აქვს, რომ რა ვიცი, ნათესავებს, რაღაც მეგობრებს სვამსიაში, ასე ჩასვამს ყველას, მაგრამ ამას, რა თქმა უნდა, ეს კანონი ვერ მოაგვარებს. ეს პარტიის გადაწყვეტილება და სტრატეგია. ქალებისთვის ხშირად ხელის შემშლელი არის საზოგადოებრივი აზრი და ის ცრუ წარმოდგენები, რაც არსებობს ქალების აქტივიზმთან დაკავშირებით პოლიტიკაში. ძალიან ბევრი მითი და ასე ვთქვათ, სტერეოტიპული ხედვა არსებობს, მაგალითად ის, რომ პოლიტიკა არის ბინძური, პოლიტიკა არ არის ქალის საქმე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული შეხედულებები, ასე ვთქვათ. რატომ ხდება ამ ცრუ წარმოდგენების და ხედვების კვლავ განმტკიცება, რატომ ვერ ხერხდება მათი გადახედვა? აი, მაგალითად, როდესაც ხარ დედა და პოლიტიკაში პოლიტიკოსი ხარ, არავინ არ ითვალისწინებს, და ეს გვისაუბრია ჩვენ პოლიტიკოს ქალებთან, არავინ არ ითვალისწინებს იმ მოცემულობას, რომ მაგალითად ღამე, როდესაც შენ 9 საათზე ჩანიშნავ პარტიის შეხვედრას, იქ შესაძლებელია მეძუძურიდე და უბრალოდ ვერ მივიდეს მოცემულობიდან გამომდინარე, ხო? ასეთი სამუშაო გარემო ხშირად არის მტრული ქალებისთვის, ხო? უბრალოდ მოუხერხებელი, და ერთ შეხვედრას დააკლდები, მეორე შეხვედრას დააკლდები, რაღაცას ვერ მო ისმენ, რაღაცას ვერ გაიგებ, უკვე ნიშნავს, რომ აღარ ხარ სრულყოფილად ჩართული ამ პროცესში. გარდა ამისა, რაც თქვენ ახსენეთ, ხო, ეს სტერეოტიპული დამოკიდებულებები, რომ პოლიტიკა არის ბინძური და თითქოს ამ სიბინძურეში კაცის მონაწილეობა შესაძლებელია, და რატომღაც ეს ქალი, არ ვიცი რა, განსაკუთრებული სიწმინის მატარებელია, რომ მას თუ სურვილი აქვს ამ პროცესში არ აქვს უფლება, რომ მონაწილეობა მიიღოს. რა თქმა უნდა, ესეც სრულიად გაუგებარი არგუმენტია, ხო, თუ კი სიბინძური რა, რა ვიცი, ხა, რა ვიცი, ადამიანს რატო არ ეხება ყველა ადამიანს და რატო არის განსაკუთრებული აკრძალვები ქალების მიმართ ამ სიბინძურეში რა ვიცი მონაწილეობის. Ну, ესეც, რა ვიცი, რას ნიშნავს სიბინძური, ასევე ცოტა არ მესმის ბოლომდე. და მესამე ის, რომ რეალურად რესურსები, რაც ჭირდება პოლიტიკაში მონაწილეობას, ესეც ნაკლებად არის ქალების მხარეს, ისევ ამ არათანაბარი რესურსების გადანაწილების გამო, ხო, რო გადავხედოთ ეკონომიკური უთანასწორობაც, მათ შორის განსაკუთრებულად ქალებს ეხებათ, იმიტომ რომ ისინი არ ფლობენ ხშირად მემკვიდრეობას, სახელფასო სხვაობები მოქმედებთ მას შემოსავლებზე, და სხვადასხვა მიზეზები, რატომაც ქალები ვერ აკონტროლებენ იმ ხელა რესურსს, რასაც კაცები. და ტვირთი, რამდენიმე მაგი ტვირთი, რომელიც გაზრდილია სწორედ იმის გამო, რომ პოლიტიკა მოითხოვს კიდევ უფრო მეტ ძალისხმევას, და შეიძლება ეს არ არის ისეთივე სამსახური, როგორც დაუშვათ, სადღაც მიდიხარ 9 საათზე და ამთავრებ 5 საათზე, ხო, როცა საარჩევნო კამპანიაში ხარ ჩართული და ასე შემდეგ, იქ ეთერებში უნდა იარო, იქ გამომჩევალ შეხვდე და ასე შემდეგ, სრულიად ამოვარდნილი სამუშაო გარემო, ესეც და პლუს ამ ქალს, რომელსაც საოჯახო საქმეები აქვს შესასრულებელი, იმიტომ რომ მარტო ხელა დედა, ხშირად მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ქმარი ყავს და გულისხმობ მარტო ხელა, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა საოჯახო საქმეების მხოლოდ ქალებზია გადმოსული ერთპიროვნულად. აი, ამ მოცემულობაში შეიძლება ქალს უბრალოდ აღარ გაუჩნდეს სურვილი პოლიტიკაში ჩართვის, იმიტომ რომ იცის, რომ დამატებითი ტვირთია. კაცი პოლიტიკოსის შემთხვევაში თუ კი მას არ აქვს შესაბამისი განათლება, სულ სხვა სფეროდან მოდის მაგალითად, არ აქვს კვალიფიკაცია, კომპეტენციები, მის მიმართ მაინც არ არის, ასე ვთქვათ, საზოგადოების მხრიდან უნდობლობა და ეჭვი, რომ ვერ შეძლებს საქმის სრულყოფილად შესრულებას. მაშინ, როდესაც ქალი პოლიტიკოსების შესაძლებლობები და პროფესიონალიზმი მუდმივად არის თითქოს ეჭვის ქვეშ და დაყენებული, რაც არ უნდა აკადემიური განათლება თუ უნარჩვევები ქონდეს ამ სფეროსთვის, ძალიან შესაფერი, ასე ვთქვათ. გეთახმებით იმაში, რომ უბრალოდ იმდან დაყოფილია ეს სფეროები, რომ იმ თავითვე ითვლება, რომ პოლიტიკა კაცმა ხომ ისედაც იცის, ანუ რა უნდა ისწავლოს, და ქალმა რატომღაც არ იცის. და მაგალითად, თუ კი აი ადგილობრივ დონეზე კანდიდატებს განიხილავენ ხოლმე, აი საკმარისია კაცი იყოს კარგი თამადა და, არ ვიცი, კარგი, რა ვიცი, მე საშუალო დონის საჯარო მოხელე, რომ საკმარისია მისი კომპეტენცია უკვე პოლიტიკურიც არის, ესე იგი. მაგრამ
ქალი, რომელიც არის თემის ლიდერი, რომელიც უამრავ საქმეს აგვარებს რეალურად და პრაქტიკულ ცხოვრებაში ამ კონკრეტული თემისთვის, იმას თურმე კიდევ კომპეტენცია აკლია. ქალი პოლიტიკოსები ხშირად ხვდებიან სხვადასხვა მიზეზით, არა მხოლოდ სფეროსთან დაკავშირებული მიზეზებით, არამედ სხვადასხვა ფაქტორით გათვალისწინებით დისკრიმინაციის მსხვერპლი, თავდასხმის მსხვერპლი, მაგალითად ვიზუალის თუ სხვადასხვა გადაწყვეტილების გამო. აი ამ შემთხვევაში სოლიდარობის და მხარდაჭერის მნიშვნელობის შესახებ რო გითხრათ, იგივე კოლეგების, საზოგადო ების ოჯახის წევრების მხრიდან, რადგანაც ძალიან ბევრი გოგონასთვის თუ სხვა ქალისთვის, როდესაც ქალ პოლიტიკოსს ხედავენ, არის მისაბაძი მაგალითი, რომ იქნებ მათაც შეძლონ ერთ დღეს სწორედ ამ სივრცეში საკუთარი თავის პოვნა. მადლობა ამ კითხვისთვის. კი, ქალი პოლიტიკოსების არიან როლ მოდელი სხვა ქალებისთვის და შეიძლება გახდნენ მოტივაცია სხვებისთვის, რომ ჩაერთონ პოლიტიკაში, მაგრამ ჩვენი მოცემულობა იმდენად დაუნდობელია ქალების მიმართ, ჩვენ გვახსოვს, სანამ სალომეზე ვისაუბრებთ, წინა წლების გამოცდილება, როგორ ექცევიან ქალ პოლიტიკოსებს პირადი ცხოვრების შანტაჟით, ხომ? აი ასეთ მოცემულობაში, ისეთ ქვეყანაში, სადაც ქალების სექსუალური ცხოვრება სრულად აკრძალულია და ამ ვითარებაში ასაჯაროვებენ კონკრეტული ქალების სექსუალურ ცხოვრებას, აი ამ მოცემულობაში ძალიან რთულია ვისაუბროთ იმაზე, რატომ არ არიან ქალები დღეს პოლიტიკაში ისეთი აქტიურები და ისეთი ხმამაღალი, როგორიც უნდა იყვნენ. აი ამ ბოლო შემთხვევამაც დაადასტურა, როგორ ექცევა ქართული საზოგადოება ქალ პოლიტიკოს, აბსოლუტურად დაუნდობელია. იმიტომ რომ მეორე დღეს იგივე პარტიის ლიდერმა თქვა პრაქტიკულად იგივე რამ, რაც ამ სალომე სამადაშვილმა, საერთოდ იმავე პარტიის სხვა წევრმა, რომელიც გასულია გულისხმობ გრიგოლ ვაშაძეს, წავიდა და ხელი მოაწერა და რა ვიცი, ისევ მანდატი, რომელიც ეგონა ყველას, რომ აღარ ჭირდებოდა, აიღო. და აი ამ მოცემულობაში ერთადერთი, ვინც სასტიკი შეტევის ობიექტი გახდა მათივე პარტიის წევრებისგან და ეს არის საგულისხმო, იყო მხოლოდ ეს ქალი. და მე სულ ველოდები ხოლმე და განსაკუთრებით მინდა ვნახო სხვა პოლიტიკური და პარტიული განსხვავების მიუხედავად ასეთ შემთხვევებში განსაკუთრებული ერთიანობა ქალების. რეალურად ეს ყველა მათგანს ეხება, თუ კი ამ ერთ ქალს უბედავენ, ნუ ყველა უნდა ჩათვალოს, რომ შემდეგი შეიძლება იყოს თვითონ. ამიტომ განსაკუთრებული რეაქცია უნდა გქონდეთ ხოლმე ასეთ ყოველი ასეთი შემთხვევის დროს. ბოლო საოცრებლად უნდა კითხოთ, შეჯამების სახით გენდერული თანასწორობა პოლიტიკაში ქალების თანაბრად წარმოჩენა, მათი ხილვა გადაწყვეტილების მიმღე პოზიციაზე, მათი გამოცდილების ხედვის საჭიროებების გაზიარება, გაჟღერება, როგორ რეალობას მოგვიტანს, რა მნიშვნელობის მატარებელია უფრო მეტი ქალის ხილვა პოლიტიკაში. უკეთესები ვართ და უკეთეს პოლიტიკას შევქმნით, ქალები ამას არავინ არ ამტკიცებს. განსხვავებული არის ჩვენი გამოცდილებები და ამიტომ პოლიტიკა, რადგან არის მონაწილეობითი სფერო, სადაც ამ კანონების და პოლიტიკის შექმნაში ყველა ის ინტერესთა ჯგუფი უნდა მონაწილეობდეს, ვინც ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, ხო? მნიშვნელოვანია, რომ ქალები იყვნენ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში სრულად არაბუნებრივია მოცემულობა, როდესაც გამომრჩევლებიც უმრავლესობა არიან ქალები და აქ ვერ ვხედავთ გადაწყვეტილების მიმღებად ქალებს. უბრალოდ ამაზე რატომ არ უჩნდება არავის კითხვა, ეს როგორ ხდება იმ ქვეყანაში, სადაც თითქოს ქალები განათლებასაც იღებენ, თითქოს კომპეტენცია არ აკლიათ, რატომ ხდება, რომ ამ ქალებს თურმე მასიურად პოლიტიკა არ აინტერესებს და მასიურად მხოლოდ კაცებს აინტერესებს. აქ უნდა დავსვათ კითხვები და მგონია, რომ არგუმენტებიც მოიძებნება და არგუმენტები მყარი მოიძებნება, თუ კი უბრალოდ ჩაუღრმავდებით. არ შეიძლება, რომ მაგალითად
ადამიანს, რომელიც საერთოდ არ ყოფილა ბახში და შვილი არ მიუყვანია და საერთოდ არ ქონია რაღაცა ტიპის შეხება, თუნდაც ჯანდაცვის და სოციალური რაღაცა სხვადასხვა სერვისებთან, ისეთივე პრიორიტეტი იყოს, მაგალითად ბაღის თუ სხვა საკითხები, როგორც ქალისთვის, რომელიც ყოველდღიურად, რომისთვისაც ეს არის ყოველდღიურობა. უბრალოდ იმიტომ ვერ მიდის სადღაც, რომ ბაღი არ აქვს იმ სოფელში, ან წყალი არ აქვს და მთელი დღე ხარჯავს ამ წყლის მოგროვებაში და მერე ამ წყლის გამოყენებაში, რომ სარეცხი გარეცხოს ან ჭურჭელი. ამიტომ ეს ის საკითხებია, რომლებიც ყოფს ქალებს და კაცებს პრიორიტეტების მიხედვით. კაცებისთვის რაღაცა სხვა პრიორიტეტებია, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია და ქალებს უბრალოდ არ გაგუჩნდება, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების ნაწილი ეს არ არის, ასევე არის ქალების შემთხვევაში. ამიტომ რატომ უნდა იყოს ორივე თანაბრად წარმოდგენილი, მე მგონი ეს ამაზე უბრალოდ უამრავი არგუმენტი არსებობს და რაც შეეხება იმას, რაც მოაგვარებს, მოაგვარებს უბრალოდ იმას, რომ მხოლოდ ერთი ჯგუფის პრიორიტეტების მიხედვით არ გადაწყდება ამ ქვეყნის პოლიტიკური დღესწესრიგი, ის თუ რა კანონები არის მნიშვნელოვანი, რა რესურსი როგორ გავანაწილოთ ისე, რომ თანაბრად მოხმარდეს საზოგადოებრივ სიკეთეებს და ბევრი აი ეს მაგალითი, რატომაც უბრალოდ მნიშვნელოვანია, რომ დემოკრატია ამას გულისხმობს, ხალხის მონაწილეობას და ხალხი არის ამ ქვეყანაში ქალებიც. დიდი მადლობა იდა, რომ იყავი სტუმარი და გვპასუხობდი ამ ძალიან მნიშვნელოვან კითხვებზე, ამ საუბრობდით ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მადლობა თქვენ, რაღაც ცოტა ისეთი უცნაური და ექსტრემალური გამოცდილება იყო. პანდემიის ფონზე განსაკუთრებით მძიმე გამოწვევის წინაშე განათლების სფერო აღმოჩნდა. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ მაგალითად სკოლამდელი განათლების საკითხი აქამდეც არ იყო სანიმუშო ფორმაში. გადაცემის შემდეგ ნაწილში სწორედ, რომ სკოლამდელი განათლება იქნება ჰეშტეგის ფოკუსში. თემა ძალიან მნიშვნელოვანია და ამის მიუხედავად საფუძვლიანი საუბრები მის ირგვლივ ნაკლებადაა როგორც ფართო სატელევიზიო, ისე ინტერნეტ სივრცეში. სკოლამდელი განათლების მისაღებად ბავშვი ბაღში მიჰყავთ, თუმცა მეორე საკითხია, რა მიზანს ემსახურება ბაღი დღეს, რა სჭირდება მას იმისთვის, რომ შეძლოს თითოეული ბავშვის ინდივიდუალური საჭიროებების გათვალისწინება და მათი განვითარება. მუნიციპალურ ბაღებთან ერთად საქართველოში არსებობს ალტერნატიული ბაღების ფუნქციონირების პრაქტიკაც. ჩვენ სწორედ ამ ალტერნატივაზე ვისაუბროთ სკოლამდელი განათლების ექსპერტ ოლღა მუსხელიშვილთან. ინტერვიუს ფარგლებში თქვენ ნახავთ შუახევის მუნიციპალიტეტის სოფელ ნენიაში არსებულ ალტერნატიულ ბაღსაც. მოგესალმებით, დღეს ჩვენ სკოლამდელი განათლების შესახებ ვისაუბრებთ. სკოლამდელი განათლებაში იგულისხმება სივრცე, რომელიც ბაღის სახით არის ცნობილი. ამჯერად ჩვენ შემოგთავაზებთ უკვე ალტერნატივას, ვისაუბროთ ალტერნატიული ბაღის შესახებ, თუ რა ფუნქციას ატარებს ის და რა მიზნებს ემსახურება. ჩვენი სტუმარი ამ თემასთან დაკავშირებით იქნება ოლღა მუსხელიშვილი, რომელიც სკოლამდელი განათლების ექსპერტია. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი ჩემი შეკითხვა იქნება, ზოგადად სკოლამდელი განათლების ფუნქცია რა არის და რა მიზნებს ემსახურება ის თავის იდეაში და უკვე შემდეგ რეალიზაციაში. მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა, რომ მომიწვიეთ ამ გადაცემაში. სკოლამდელი განათლება არის, ჩემი აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი, სკოლამდელი ასაკი უფრო სწორად, ადამიანის ცხოვრებაში. ამ დროს ვითარდება მისი უნარები, ამ დროს ხდება ჩასახვა ყველაფრის იმისა, რისი განვითარება მერე მოხდება სკოლაში და უფრო გვიან. და ჩვენ ხმარობთ ტერმინს სკოლამდელი განათლება და არა სკოლამდელი აღზრდა, იმიტომ რომ სწორედ განათლების წლებია ყველაზე სწრაფად ადამიანის ბინი ვითარდება დაბადებიდან სადღაც 10 წლამდე და სწორედ აქ უნდა მოვასწროთ და განვითაროთ ბავშვს ყველა ის უნარი, რომელიც მერე მას დასჭირდება სკოლაში. თუ ჩვენ გამოვტოვეთ ეს პერიოდი, სკოლაში მერე გვიანია და ვეღარ აღვადგენთ. ბევრი სხვანაირად უყურებს და ბევრის გონებაში, ბევრი მშობლის გონებაში, ადამიანის გონებაში ბაღი არის სივრცე, სადაც ბავშვს ტოვებენ, ხო? და რაღაც კონკრეტულ დროს, დღის განმავლობაში ატარებს და შეიძლება მშობელი სხვა საქმეს აკეთებს პარალელურად, თუმცა რეალურად ეს ბაღი
სკოლამდელი განათლებასთან ბმაში, რა ძირითად პრინციპებს უნდა ეყრდნობოდეს? რა თქმა უნდა, ბაღის ის ფუნქცია, რომელიც მას ისტორიულად ჰქონდა 20-მეოცე საუკუნის დასაწყისიდან, როცა ბაღები ჩამოყალიბდა ქარხნებთან და ფაბრიკებთან, რომ დედას ჰქონდეს საშუალება ან მამას მშობლებს ჰქონდეს საშუალება იმუშაოს, ეს ფუნქცია რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბავშვი მთელი დღე რჩება საბავშვო ბაღში. ამიტომ საბავშვო ბაღმა უნდა შეასრულოს ის მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც კამდე სანამ ბავშვი წავიდოდა ბაღში ჰქონდა მშობლებს. აი ეს დამოკიდებულება ნარჩუნდება დღემდე, რომ ბაღი არ არის საგანმანათლებლო დაწესებულება. უკვე დიდი ხანია ევროპაში ბაღი ითვლება განათლების პირველ საფეხურად, დიდი მუშაობის და განვითარების შედეგია ის, რომ 2016 წელს საქართველოში მიღებულ იქნა სკოლამდელი განათლების კანონი, რომელშიაც წერია, რომ სკოლამდელი განათლება არის საყოველთაო უფლება. ესე იგი, პრინციპში ნებისმიერ მშობელმა შეიძლება მოითხოვოს, რომ ჩემი ბავშვისთვის მინდა სკოლამდელი განათლება და ადგილობრივი თვითმმართველობა ვალდებულია უზრუნველყოს ეს განათლება. ადრე ეს არ იყო, მშობელმა უნდა იცოდეს, რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა ითამაშოს იმუშაოს ბავშვთან და უნდა ძალიან ბევრი თავისუფალი დრო ჰქონდეს ამისთვის, ხო? დილიდან საღამომდე ბავშვს ჭირდება აი ეს ურთიერთობა. ყველა მშობელს არ აქვს ან ამის ცოდნა შეიძლება არ ჰქონდეს, ან ამის შესაძლებლობა და ყველაზე განვითარებული სპეციალისტიც რომ იყოს, სოციალური უნარების განვითარება სახლის პირობებში მაინც ვერ მოხდება და ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უნარებია, სოციალური ემოციური განვითარება ბავშვის. იმ ვითარებაში ასეც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ, ხო, ეს COVID პანდემიასთან დაკავშირებით. საინტერესო, რა გავლენა ქონდა, ვთქვათ, თქვენი დაკვირვებით ბაღების ფუნქციონირებაზე და ის რეგულაციები, რაც დაწესდა, რამდენად იყო მოქნილი არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით? თითქმის მთელი წელი არ მუშაობდა ბაღები. ეს იმ ასაკში, სადაც ყოველი თვე არის მნიშვნელოვანი განვითარებისთვის, არის ისეთი დანაკარგი, რომლის გამოსწორება უბრალოდ შეიძლება ვერც მოახერხოთ. ბაღი უნდა იხურებოდეს ბოლო მომენტში, ჩვენთან პირიქითება. პირველი რაც დაიხურა ბაღები, რეკომენდაციები ყველაზე ბოლოს შემუშავდა ბაღების. სკოლა უფრო მნიშვნელოვნად იწყება და უფრო ადრე გაიხსნება სკოლა და უფრო გვიან დაიხურება ვიდრე ბაღი. თუმცა ეს არ არის სწორი მიდგომა. ცენტრალური ხელისუფლებისთვის, რა თქმა უნდა, უფრო ადვილია აი მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ყველა ბაღი დაიხუროს და გამართლებულიც არის ერთის მხრივ, ვერც დაადანაშაულებ, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ ჩვენ დიდი ოჯახები გვაქვს საქართველოში, ამიტომ პატარებს შეუძლიათ მოიტანონ ეს COVID-ი ბებიებთან, ბაბუებთან, თან მათთვის ეს ძალიან საშიშია და მიდგომა გასაგებია, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, აი უფრო რომ ყოფილიყო აი ასეთი მიდგომა როგორც საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმართ, შეიძლება მთავრობა დაფიქრდებოდა ასეთ საკითხებზე, აი ერთბაშად არ დახუროთ ბაღები მთელ საქართველოში, მაგალითად არ დაიხუროს ბაღები პატარა სოფლებში, სადაც არ არის საშიშროება, აი მაგალითად სკოლების მიმართ იყო ასეთი დიფერენცირებული მიდგომა, გაიხსნა სკოლები პატარა დასახლებულ პუნქტებში, ხოლო დიდ ქალაქებში არ იყო გახსნილი. აი ამ კუთხით რა პრობლემები დგას ქართულ ბაღებში? ბუნებრივია, ძალიან დეტალიზებას ეხლა მე ვერ კითხავთ, უბრალოდ ზოგადი პრობლემების და პრობლემატიკის შესახებ რომ რამდენიმე სიტყვით გითხრათ, რომ ჩვენო მაყურებელმა უკეთ გაიგოთ. ერთი არის საკანონმდებლო პრობლემები. კანონი შემოვიღეთ, 2016 წელს მივიღეთ ეს კანონი და შემუშავდა ამავე დროს სტანდარტები საგანმანათლებლო და პროფესიული მასწავლებლებისთვის და ეს ყველა ფერი ძალიან კარგია, მაგრამ ამ კანონის იმპლემენტაცია აქამდე რამდენი წელი გამდა, ხო? არ ხდება, იმიტომ რომ მაგალითად ბაღებმა ვერ მიიღეს აქამდე ავტორიზაცია. რატომ? იმიტომ რომ მთავრობა არ შეიმუშავა ავტორიზაციის წესი. აქამდე არ არსებობს ინფრასტრუქტურის სტანდარტი. აქამდე არ ხდება მასშტაბლებლების გადამზადება, რომელიც იყო მათი კვალიფიკაციის ამაღლება, რომელიც იყო ჩადებული კანონში, რომ უნდა მომხდარიყო ძალიან მოკლე ვადებში. შესაბამისად მასშტაბლებლები ვერ ღებულობენ ახალ სტატუსს, რომელიც კანონით ეკუთვნის აღდგენილ
პედაგოგის სტატუსი, რომელიც უნდა მიიღონ გადამზადების შედეგად, და რის შედეგად მათ მოემატებათ ხელფასი. ესეც ძალიან დიდი პრობლემაა, მასწავლებლების ძალიან დაბალი ხელფასები, შესაბამისად არაპრესტიჟული პროფესია არის საბავშვო ბაღის მასწავლებელი და აი თქვენ თვითონ ხედავთ რა გენდერული უთანასწორობაა. მამაკაცები საერთოდ არ მიდიან ამ პროფესიაში, თუმცა ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჩართული ყოფილიყვნენ. დიდი პრობლემაა გადატვირთული ჯგუფები, იმიტომ რომ რა კვალიფიცირებული არ უნდა იყოს მასწავლებელი, როცა ჯგუფში არის 30 ბავშვზე მეტი, სხვა კანონი გვეუბნება საქართველოს, რომ ჯგუფში შეიძლება იყოს მხოლოდ 30 ბავშვი, ეს მაქსიმუმი ოთახი საკმარისად დიდია, და ამ 30 ბავშვთან უნდა მუშაობდეს ორი პედაგოგი. რეალურად გვაქვს 30-ზე მეტიც, თბილისში აგერბაღებში 40-ზე მატება ზოგან ბავშვთა რაოდენობა, ბათუმშიც არის 30-ზე მეტი, ჯგუფებში, პატარა სოფლებში უკეთესი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, და არ არის ის ორი პედაგოგი, რომელიც უნდა იყოს. მინდა რომ შემოვიტანოთ ეს ტერმინი, რომელიც უკვე ალტერნატიული ბაღის სახით არის ცნობილი. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ბაღზე როგორც არსებულ გამოწვევაზე, თქვათ სკოლამდელი განათლების მნიშვნელობა, თქვათ ალტერნატიული ბაღის იდეის საჭიროება და თავისებურება რა გახდა და ეს მოდელი დანერგილია და მოკლედ რომ გაგვიზიაროთ ის გამოცდილება, რაც უკვე დაგვიგროვდა ამ კუთხით როგორც სახელმწიფოს. ესე იგი ჩვენი ორგანიზაცია კივიტას გეორგიკა უკვე 20 წელზე მეტია არსებობს და ჩვენ მუშაობდით ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდასაჭერად, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ დემოკრატია ქვეყანაში ეფუძნება ადგილობრივი თვითმმართველობის სიძლიერეს. როცა 2007-ში მოხდა ბაღების გადაცემა ადგილობრივ თვითმმართველობაზე, აი 2007 2006 წლიდან ბაღები არის თვითმმართველობის ექსკლუზიური უფლება, აი ამ წლიდან ჩვენ დავიწყეთ სკოლამდელი განათლებაში მუშაობა. იმ დროს ხდებოდა ასე, ბაღები გადაეცა თვითმმართველობას ყველანაირი მეთოდოლოგიური დახმარების გარეშე, ყველანაირი ფინანსების გარეშე, ძალიან გადაისროლეს ასე ვთქვათ. მასობრივად დაიწყო თვითმმართველობებმა ბაღების დახურვა და შენობების გაყიდვა. აი ამ დროს ჩვენ გავეცანით ევროპის გამოცდილებას პატარა სოფლებში, სადაც არისო ბაღები, მაგრამ იყვნენ ბავშვების სკოლამდელი ასაკის, ჩვენ დაახლოებით ეგრეთ წოდებული ალტერნატიული საბავშვო ბაღების შექმნა. რას ნიშნავს ალტერნატიული სიტყვა? ეს არის ალტერნატიულად ორგანიზებული ბაღი, მოგით ასე ვთქვათ. ასეთ ბაღს არ სჭირდება დიდი ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ იქ არ ხდება ბავშვებისთვის საჭმის მზადება, არ არის საჭირო დიდი შტატი. ბავშვები მოდიან დილით საუბნის მერე ბაღში, ხებიან 4 საათი და მიდიან მერე სახლში და სახლში სადილობენ. ერთი ჯგუფია შერეულ ასაკობრივი როგორც წესი და ამ ჯგუფთან მუშაობს ერთი მასწავლებელი. ჩვენ უზრუნველყოფდით მასწავლებლის ტრენინგს, ჩვენ უზრუნველყოფდით ყველანაირ აღჭურვილობას, რაც საჭიროა ოთახისთვის, ეს იყო ავეჯი თუ სათამაშოები თუ წიგნები თუ ყველაფერი, და ჩვენ მივდიოდით ყველაზე, აი ესე ვთქვათ, იზოლირებულ, მიმარნელი არ მინდა ვთქვა სიტყვა, სოფლებში, მაღალმთიან სოფლებში, უმცირესობებით დასახლებულ სოფლებში, აი იქ სადაც საჭიროები ყველაზე მეტი იყო. და თქვენ წარმოიდგენთ, მე ძალიან კარგად მახსოვს, როცა ჩვენ ჩამოგვქონდა წიგნები ამ ბაღებისთვის, მთელი სოფელი გროვდებოდა ხოლმე და ამ წიგნებს ათვალიერებდნენ, იმიტომ რომ ალით არ ენახათ იქამდე ეს დახურათებული ალბომები და იმიტომ რომ არ არის იქ შესაძლებლობა იმ სოფლებში, იმდენი შესაძლებლობა როგორც ქალაქის ბავშვებს აქვს, აქ თეატრიც არის, მუზეუმიც არის, ნუ უამრავი საშუალება არის, წიგნების მაღაზიები არის, სათამაშოების ხანაერი, იმ სოფლებში არაფერი არ იყო მაშინ და ეხლაც ნაკლებად არის სამწუხარო, და ამიტომ იმ ბავშვებს განსაკუთრებით ჭირდებათ და განსაკუთრებით ცუდია თუ იხურება ბაღები სწორედ ასეთ სოფლებში.
სამასამდე ასეთი სოფელი, ასეთი წერტილი გვაქვს ჩვენ საქართველოს მასშტაბით და ზემო აჭარაში თქვენს რეგიონში 20-ოდე ბაღი გვაქვს გახსნილი სამივე მუნიციპალიტეტში. ქალბატონო, უღა ჩვენ სწორედ იმისთვის, რომ უკეთ გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა და გაირკვიოს ამ სპეციფიკა შესაძლებელი განათლება ქვია და ამ შემთხვევაში ალტერნატიული ბაღების ფუნქციონირება, ჩვენ მოამზადეთ რეპორტაჟი აჭარაში არსებული ერთ-ერთი ალტერნატიული ბაღის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია ეს ნახოთ და უკვე აი ამ კადრებიდან გამომდინარე ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორ ფუნქციონირებს და რა მიზნებს ემსახურება თუნდაც ეს ბაღები. ჩვენს მუნიციპალიტეტში 2016 წლიდან თანამშრომლობა განვახორციელეთ კივიტას გეორგეკას ქართულ-პოლონურ ორგანიზაციას და ჩვენს მუნიციპალიტეტს შორის. კივიტას გეორგეკამ 5 ალტერნატიული ბაღი გახსნა 2016 წელში. ძალიან კარგი პროგრამა არის, მიესალმა მთელი შვახევის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა, იმდენად რამდენადაც ეს უშუალოდ მოსახლეობაზეა მორგებული, სოფლის მცხოვრებლებზეა მორგებული ეს პროგრამა. და პლუს ამას მორგებულია იმაზეც, რომ არც ერთი სკოლამდელი ბავშვი არ დარჩეს სასკოლო განათლების გარეშე. ჩვენ გვაქვს მაღალმთიანი სოფლები, სადაც სასკოლო ბავშვები ყავს 2-3. ეს ბავშვები რომ არ ყოფილიყვნენ სკოლამდელი განათლების გარეშე. ჰქონდა ასეთი პრეცედენტი, ხაბელაშვილების ბაღში ჰქონდა ალტერნატიული ბაღი და კონტინგენტი გაიზარდა, სოფლის მოსახლეობის მოთხოვნაც წამოვიდა, თანხები გამოიცებნა, ინფრასტრუქტურული სამუშაოები ყველაფერი დაფინანსდა და ჩაენაცვლა ჩვეულებრივი საჯარო ბაღით, რომელიც დღესდღეობით ძალიან წარმატებულად ფუნქციონირებს. ასევე გვექნება ჯაბნიძეების ალტერნატიული ბაღი, ალბათ სადღაც ერთ თვეში ჩვეულებრივ ბაღად ჩამოყალიბდება. მომავალი წლისთვის იგეგმება დღვანის ალტერნატიული ბაღის ჩანაცვლება ჩვეულებრივ ბაღით და ეს ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. თამარ ფალავანდიშვილი, ვიმუშაობ მასწავლებლად ალტერნატიულ ბაღში. სიტყვავს 17 ბავშვი, ანუ ყოველთვის დადის 15 ბავშვამდე მინიმუმ. ერთწლიანი კონტრაქტი იყო, ანუ არასამთავრობოა გახსნეს კივიტას ფირმისა თბილისში. იქ ვიყავით ტრენინგებზე. ძალიან დიდი სიყვარულით და სიამოვნებით ვაკეთებ ამ საქმეს. მინდა რომ როგორც სხვა ბაღები განათლებული და წარმატებული ბავშვები გაიზარდონ, რაც შემეძლება მე ყველანაირად ხელშეუწყო. მუნიციპალიტეტის თვითონ ფუნქცია, როგორც თქვენ თვით არის ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინება. თუმცა მოსახლეობა ყოველ სიახლეს ყოველთვის ხშირად ეჭვის თვალითაც უყურებს. საინტერესოა ალტერნატიული ბაღების აღქმა მათი განმოსახედიდან როგორი იყო და როგორ მიეჩვიეთ, თუნდაც აი ამ ახალ რესურსს. ჩვენ ველუბნებოდით ხოლმე, მოდით მოსინდოთ. მოდით ჩვენ გავხსნით ამ ბაღს და ერთი თვის შემდეგ თუ თქვენ აღარ მოინდომებთ, ნუ ჩვენ წავიღებთ ჩვენ ყველაფერს და გადავალთ სხვა სოფელში და თუ არ გაგმაყოფილებთ ასეთი მომსახურება. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ერთხელ არ მომხდარა ისე, რომ ჩვენ მოგვიხდა აბარგება ასე ვთქვათ სოფლიდან, იმიტომ რომ ერთი თვის შემდეგ ბავშვის განვითარებაში იმხელა ნახტომს აფიქსირებდნენ მშობლები, იმდენად იცვლებოდნენ ბავშვები, იმდენად თვალსაჩინო იყო აი ეს განვითარება, რომ ბავშვები, რომ მშობლები ბედნიერები იყვნენ ხოლმე და მადლობების მეტი არაფერი გვეთქმის ხოლმე, ასე ამბობდნენ. რაც ეხება თვითმართველობის დამოკიდებულებას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდებოდა ადგილობრივ თვითმმართველობასთან შეთანხმებით. ადგილობრივ თვითმმართველობას უნდა გამოეყო ჩვენთვის რაღაცა ოთახი, იმ ოთახში რომ მოგვეთქო ეს ჯგუფი, ხო? ზოგჯერ იყო ბიბლიოთეკაში, ზოგჯერ ეს იყო სკოლის კლასი, ზოგჯერ ეს იყო გამგეობის შენობაში. ერთხელ სოფლის რწმუნებული გავიდა საკუთარი კაბინეტიდან და გითხრა, ოღონ თქვენ გააკეთეთ აქ რამე, და მე წავალ სამე კუთხეში დავაყენებ მაგის ატერმაკიდას. და ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ვაძლევდით ხელფას მასწავლებელს, ხოლო ერთი წლის მერე ჩვენ ჰქონდა დადებული მემორანდუმი ადგილობრივ თვითმმართველობასთან. Да, эти წლის მერე ამ ხელფასის გადახდას უკვე ახდენდა ადგილობრივი თვითმმართველობა.
განათლებაში ყველგან ასევე არსებობს, თქვა როგორც ვიცი, თქვა საჯარო და ამ შემთხვევაში კერძო ინსტიტუტები, მე გულისხმობ ამ შემთხვევაში საჯარო ბაღებიც გვაქვს, გვაქვს კერძო ბაღებიც, ასევე როგორც სკოლა, ასევე როგორც უნივერსიტეტი, ხო? ამ კუთხით კანონმდებლობა თუნდაც და სახელმწიფო როგორ ფიქრობს და ზრუნავს იმაზე, რომ თუნდაც საჯარო ბაღში ის სტანდარტები იყოს დაცული, რაზეც ჩვენ უკვე საუბრის დასაწყისში ვისაუბრეთ. აი, მე ვახსენე, რომ ჩვენ კანონი მივიღეთ 2016 წელს, მაგრამ იმპლემენტაცია დღემდე არ ხდება ბოლომდე. უნდა ყოფილიყო ავტორიზაციის წესი შემუშავებული მთავრობის მიერ და ეს ავტორიზაცია უნდა გაევლოთ როგორც კერძო, ასევე საჯარო ბაღებს. კერძო ბაღებს რომ გაევლოთ ავტორიზაცია, ეხლა ისინი იქნებოდნენ რეგისტრირებულნი როგორც საგანმანათლებლო დაწესებულებები. ამ მომენტში არ არიან აზერები, ჩვეულებრივი შეფესები არიან და ამ წუთას ერთადერთი რაც შეუძლია გააკეთოს მთავრობამ, დახუროს ან გახსნას ეს ბაღი პანდემიის გამო. არანაირ კონტროლს კერძო ბაღი ამ წუთას სახელმწიფოს მხრიდან არ ექვემდებარება გარდა აი სანიტარული, აი ვინაიდან წება ხდება იმ ბაღებში, აი ის ორგანიზაციები რომელიც რესტორნებს აკონტროლებენ მაგალითად, ასევე აკონტროლებენ კერძო ბაღებს. სტანდარტები რომელიც ეხლა მოქმედებს სავალდებულო უნდა იყოს არის ეხლაც კერძო ბაღებისთვის. როცა ისინი დარეგისტრირდებიან ბაღებად, შეიძლება მათ ნაკლები პრობლემა ექნებათ. აი კეთილი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. უღა მუსხელიშვილი იყო ჰეშთეგის წვმარი, სკონდელი განათლების ექსპერტი. მადლობა. კარგად ძალიან. გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი ეპიზოდი უნდა გავიხსენოთ შოთა გუჯაბიძის რუბრიკიდან რკინის თეატრი. ამ კონკრეტული ვიდეოს ფარგლებში შოთამ თავი მოუყარა ამონარიდებს იმ ფილმებიდან, რომელთა სხვადასხვა ეპიზოდიც ბათუმშია გადაღებული. არსებული დამანგრეველი განაშენიანების პოლიტიკის და ქალაქის ჩაბეტონების ფონზე სიმბოლურად გვინდა რომ კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ბათუმის ისტორიული ღირსშესანიშნაობების შესახებ. ჩვენ კი ამ ვიდეოს გიტოვებთ, ეს იყო დღევანდელი ჰეშტეგები. დაუბრუნდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათს ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. ნახვამდის. ნახვამდის. რა ძეგი? რის ძეგი? ერო მოკდები. ჩემი დაზოგილი ფული იმ წუთში შვილები ვოლგას იყიდია. და ვოლგა, ვოლგა, მაცრადნაა. ბადურმა გადასყიტა შვილა ფრიგა ცხონებ სავლეს კინა ბეტონი უფრო მოუხდებოდა თქვენი ჭირინე თქვენ ჩექმებს იარაფერს ვამბო იმედი განსადინოი ვატაშორის 200 სიმანეთით ჭირდება ერთ კვირაში გამოასწორეთ მდგომარეობას მე თვითონ დავადგები ბატონო თავზე აგული ნიჭიერია მაგრამ ზარმაცია გელოდებით კიდე знаешь чем кончилась эта история Княгиня похитила меня, выкрала пианино. Который вел советский народ против немецко-фашистских захватчиков, победоносно завершена. Германия полностью... Что ж мне, Микеланджело, Тинторанто! Каргати хари, каргати. Аки муди, каргати хари. Вина? Понятия не имею.
მთელ როცა. ალეპოში, ოსმალი ვინმე, ავს ლიდეთქმურ. იამაკი გონზე მოსული ვენეციელსა სან დაერცა. ამის ქვეყანას რუში უდიარი სიტყვებით მოიხსენიებდა. მივსწი, მემ ქაფაქსა წახსაცი დაცვეთის. და დავკარ, აი! სუნთქეთ? ამოჩ სუნთქეთ? ასე დავგარი.